მოგესალმებით, პირველ რიგში მოგივოცავთ შვილებს. ასეთი ამაღლებული განწყობით დადებითი მუხტითა და მისალოცი სიტყვებით დაიწყო შეხვედრა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელსა და ჩაჩავას კლინიკაში მყოფ ახალბედა დედებს შორის. შეხვედრის მთავარი მიზანი დედებისთვის უფასო აცრების ეროვნული კალენდრის მობილური აპლიკაციის წარდგენა გახლდათ. დღეს 1 ივნისია, ბავშვთა დაცვის დღე და მინდა თქვენი საშუალებით საქართველოში ყველა ბავშვს, ყველა დედას მიულოცო ეს დღე, უსურვო ბავშვებს ჯანმრთელობა და დედებს რაც შეიძლება მეტი შვილის ყოლა. ამჟამად ვიმყოფებით ჩვენს ყველაზე უფრო ტრადიციულ კლინიკაში, რომელიც ჩაჩავას კლინიკის სახელით არის ცნობილი, ერთ-ერთი ყველაზე უძველესი სამედიცინო ცენტრი საქართველოში და პირველი წარდგენა ამ აპლიკაციის გავაკეთეთ სწორედ აქ. მოხარული ვართ, რომ ჩაჩავას კლინიკამ მიიღო სტუმრები, რომელთა ჰქონდათ მიზნად დასახული მიეწოდებინათ საზოგადოებისთვის ინფორმაცია სიახლის დაწყების შესახებ. კერძოდ, მობილური ტელეფონის ახალი აპლიკაცია ვაქცინაციასთან დაკავშირებით. ნამდვილად ძალიან გვიხარია, რომ ჩაჩავას კლინიკაში გაჟღერდა ეს საკითხი, ჩვენს პაციენტებს მიეწოდათ ეს ინფორმაცია ერთ-ერთი პირველ და ეს სადღაც თითქოს ტრადიციის გაგრძელება, იმიტომ რომ ჩაჩავას კლინიკა 1875 წლიდან არის, ასე ვთქვათ, სამედიცინო ბაზარზე ერთ-ერთი უძველესი კლინიკაა და ყველაფერ სიახლეს და ყველაფერ, ასე ვთქვათ, ახალ წამოწყებას უჭერს მხარს. პირველ რიგში მინდა ჩვენ ბავშვებს მიულოცო დღევანდელი დღე, ვინაიდან დღევანდელი დღე და არა მარტო დღევანდელი ყველა დღე მათია, მაგრამ დღეს განსაკუთრებით მათი დაცვის დღეა. ასევე მინდა მიულოცო მშობლებსაც, რომ მათი შვილები არიან დაცულები და უნდა იბრძნონ ეს აუცილებლად თითოეულმა მათგანმა. ძალიან სასიხარულოა, რომ უკვე დღეიდან ძალაში შედის ის აპლიკაცია მობილურებზე, რომელიც პროფილაქტიკური აცრების კალენდარი, რაც კალენდარს ქვია, და რომ ყველა ბავშვი, ყველა დედა იქნება ინფორმირებული და დროულად ჩაიტარებს ვაქცინაციას და დარწმუნებული ვარ, რომ ის ვაქცინები, რომელიც შემოსულია ჩვენთან, დაიცავს იმ 12 უმძიმესი დაავადებისაგან, რომლებიც საწინააღმდეგოდ არის სწორეს ეს ვაქცინები და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველა ვაქცინა არის ძალიან ხარისხიანი ევროპული დონის და ამიტომ არანაირი წინააღმდეგჩვენება მას არ არის და ყველა დედა ვალდებულია, რომ მისი შვილი დაიცვას ამ საშიში ვერაგი დაავადებებისაგან. პროფილაქტიკური აცრების ეროვნული კალენდრის მობილური და ტაბლეტ აპლიკაცია მშობლებისთვის დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინიციატივითა და გაეროს ბავშვთა ფონდის ფინანსური მხარდაჭერით შეიქმნა. მისი საშუალებით მშობლები ქვეყანაში მოქმედი პროფილაქტიკური აცრების შესახებ ამომწურავ ინფორმაციას მიიღებენ. ეს აპლიკაცია მიმართულია იქითკენ, რომ ყველა დედას, ზოგადად მშობელს და ოჯახის წევრს კონდეს მაქსიმალური ინფორმაცია იმუნიზაციის შესახებ. მოგესალმებით, იმუნიზაცია გახლავთ ყველაზე უფრო ხარჩთეფექტური და მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი ჯანმრთელობითი ინტერვენცია, რომელიც იცავს, დაიცვა და იცავს მილიონობით ბავშვის სიცოცხლეს. ჩვენთან საქართველოში კეთდება აცრები 12 ინფექციის საწინააღმდეგოდ და ის, რომ დედას კონდეს ინფორმაცია, რას ნიშნავს აცრა, რომელი ინფექციის საწინააღმდეგოდ უნდა აიცრას ბავში, როდის გაკეთდა ეს სმარტფონებზე, ანუ მობილურ ტელეფონებზე ამ ტიპის აპლიკაცია. აპლიკაციის გახსნის დროს თქვენ ნახავთ ინფორმაციას, თქვათ საქართველოს ეროვნულ კალენდარს აცრების შესახებ, როდის კეთდება ეს აცრები, ბავშვის ზრდის რა პერიოდში, შეიყვანთ ბავშვის მონაცემებს, ანუ მისი დაბადების დღეს, წელს და შემდგომ SMS-ის სახით თვითონ აპლიკაცია შეგახსენებთ, რომ ბავშვი მოგესალმებით სამშობიეროში კეთდება 2 აცრა: B ჰეპატიტის და ტუბერკულოზის საწინააღმდეგოდ. შემდგომ უკვე აცრები გრძელდება ოჯახის ექიმთან, თქვენს პედიატრთან, ხო? ეს აპლიკაცია SMS-ის საშუალებით შეგახსენებთ, რომ ამა და ამ ასაკში, ამა და ამ თვის ასაკში ბავშვი უნდა მიიყვანოთ და აცრათ ამა და ამ ინფექციის საწინააღმდეგოდ. ვაქცინაციის თემა, რომელიც დაავადებათა კონტროლის ცენტრმა დღეს შემოგთავაზა, არის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ჩაჩავას კლინიკისთვის, არამედ თვითეული ოჯახისთვის და სრულიად საქართველოსთვის, ვინაიდან მედიცინის მონაპოვართა შორის ვაქცინაციაზე დიდი მონაპოვარი არ არსებობს. 12 უმძიმესი დაავადებისაგან
ჩვენი ბავშვების დაცვა შეუძლია ვაქცინებს და ჩვენ გვინდა რომ ყველა დედას ყველა მშობელს ახსოვდეს რომ არსებობს ისეთი ფარი და ისეთი დაცვა როგორიც არის ვაქცინაცია და დღევანდელი ეს სიახლე ინოვაცია რომელიც შემოგთავაზა დაავადებათა კონტროლის ცენტრმა კერძოდ აპლიკაციები ტელეფონში რომელიც ეხება ვაქცინაციას არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით ამ ინოვაციას დაუჭიროთ მხარი და ჩაჩავას კლინიკის თითოეული თანამშრომელი იქნება მობილიზებული იმისთვის რომ ყოველ მშობიერეს, ყველა მელოგინეს და ყველა ახალშობილის ახლობელს და დედას გავაგებინოთ თუ რა დიდი მნიშვნელობა აქვს და რა სიკეთე მოაქვს ვაქცინაციას. ასე რომ დღეიდან დედები მარტივი SMS-ების საშუალებით მიიღებენ ყველა საჭირო ინფორმაციას შვილების ვაქცინაციის, მათი ჯანმრთელობისა და სიცოცხლისათვის ესოდენ მნიშვნელოვანი ინტერვენციის შესახებ. ამ აპლიკაციაში არის სრული ინფორმაცია შედარებით ასეთი იოლიენით დედისთვის და მშობლებისთვის აღწერილი თუ რა არის ეს ინფექცია, მაგალითად რა არის დიფტერია, რითი შეიძლება დიფტერია გართულდეს, რომ აუცილებელია დიფტერიის საწინააღმდეგო დაცრა და ის კეთდება ამდენ ჯერ 5 წლის ასაკამდე. მოგესალმებით, ჩვენი ეროვნული კალენდრით აცრები ძირითადად მთავრდება 5 წლის ასაკში, ანუ სანამ ბავშვი შევა სკოლაში. ამიტომ ამ აპლიკაციის საშუალებით ყველა დედამ უნდა აკონტროლოს, როცა ბავშვი უკვე სკოლაში შეყავს, რომ მისი ბავშვი აცრილი იყოს ყველა ინფექციის საწინააღმდეგო. შემდეგ რჩება ერთი აცრა 14 წლის ასაკში დიფტერია ტეტანოსის საწინააღმდეგოდ და ამაზეც მიუვა, რა თქმა უნდა, უკვე 14 წლის ასაკში დედას ინფორმაცია. მაგრამ მანამდე აცრების ინტენსივობა არის ძირითადად 5 წლის ჩათვლით და ამ 5 წლის ჩათვლით მობილური ტელეფონი დედას თუ მშობელს შეახსენებს რეგულარულად, რომ აუცილებელია ბავშვი მიიყვანოთ და აცრათ. აი ეს არის ფილოსოფია მთელი ამ აპლიკაციის, ის ძალიან მარტივია, ის ყველასთვის ჩამოსატვირთად გახლავთ უფასო, ის შეიძლება smartphone-ებზე, iPhone-ებზე, ტაბლეტებზე ჩამოიტვირთოს, ასევე კონდეს დედას კომპიუტერში. ყველა დედას დღეს საქართველოში ვინც იმშობიარებს, დაურიგდება ამ ტიპის პამფლეტი, სადაც არის აღწერილი ამ აპლიკაციის მოქმედების მექანიზმი, როგორ უნდა იქნეს გადმოწერილი ტელეფონზე და შემდგომ მისი მუშაობის პრინციპი. ამავე დროს მოკლე ინფორმაცია თქვათ თვითონ ამ მისი დანიშნულების აპლიკაციის დანიშნულების შესახებ. ისე რომ ეს კიდევ ერთხელ გახლავთ შეხსენება საზოგადოებისათვის იმუნიზაციის მნიშვნელობისა, აცრების მნიშვნელობისა და კიდევ უფრო მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ თანდათან კიდევ მოუმატოთ მოცვის მაჩვენებელი და გავიდეთ დაახლოებით 95% ან მოცვაზე. დღეს ვართ ზოგიერთ ანტიგენზე 90-დან 92-13 პარგლებში და თუ ყველა ანტიგენზე 95% ან მოცვა გვექნა ბავშვების, მაშინ ძალიან მშვიდად ვიქნებით, რომ ჩვენ ბავშვებს არ დაემართება დიფტერია, ყევანა, ყველა წიტურა, წითელა, პოლიომიელიტი და მრავალი ის ინფექცია, რომელიც მოიხსენებათ თავისთავად თუ ის ვითარდება არის სერიოზული დაავადება. დიახ, ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესწორადაც რომ შესანიშნავი მიზეზია, რათა მშობლებმა კიდევ ერთხელ მიიღონ ინფორმაცია საკუთარი შვილების დაცვის ყველაზე ეფექტურ საშუალებაზე, ვაქცინაციაზე და გაეცნონ ამ კუთხით დანერგილ უაღრესად სასარგებლო და მარტივ ნოვაციას. ამ მიზნით დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის გენერალური დირექტორი ცენტრის სხვა თანამშრომლებთან ერთად ჩაჩავას კლინიკის შემდეგ დავით გაგუას კლინიკასაც ეწვივნენ. ახალბედა დედების თბილი მოკითხვისა და ვილოცვების შემდეგ ცენტრის წარმომადგენლებმა აქაც აპლიკაციის პრეზენტაცია გააკეთეს და ახალშობილების ღუღუნის აკომპანიმენტის ქვეშ დედებს კიდევ ერთხელ შეახცენეს ვაქცინაციის მნიშვნელობის შესახებ. ძალიან სასიამოვნოა, რომ დღევანდელ დღეს გვესტუმრა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელობა, ბატონ ამირან გამყელიძის ხელმძღვანელობით და მათ გააკეთეს პრეზენტაცია აპლიკაციის საცავთან დაკავშირებით. ყველა დედას აეხსნა ამ აპლიკაციის უპირატესობა, როცა მათ ტელეფონით აქვთ შეტყობინება მიღებული თავიანთი შვილების საცავთან დაკავშირებით, მის ამაცრების მნიშვნელობაზე და თავიანთი შვილების ჯანმრთელობა რომ განპირობებული არის ამაცრებით. და ყველა ჩვენ ნამშობიერებელი ქალბატონს ექნება ამ აპლიკაციის ჩამოტვირთვის საშუალება და პრაქტიკულად აქედან გაწერილი პაციენტი უკვე თავის ახალშობილთან ერთად მას ექნება ტელეფონში მომავალი გეგმა გრაფიკი იმაცების.
მაშასე. მობილურ ტელეფონში ჩამოტვირთულ აპლიკაციაში ბავშვის სახელის, გვარისა და დაბადების თარიღის შეყვანა. სულ ეს არის საჭირო იმისთვის, რომ აცრის მოახლოებისთანავე მიიღოთ შეტყობინება ჩასატარებელი აცრების შესახებ. ამის შემდეგ კი იზღაკრჩებათ, რომ აცრათ და დაიცვათ თქვენი შვილები. დაიცვათ მათი ჯანმრთელობა და სიცოცხლე.